დღეს 22 საათზე. რა მიყვარს ბელგიური ნაჯისხე ნიორწყალში? ენაცოლი. რა რას უფრა იციან ზამბიაში? მაგათი ნაციონალური კერძი რა არის ხო იცი? არა. ღომი და გველი. აი დაიძრა და აი ეგ რომ მივიდა აი ამ ადგილზე, აი ეს ჩლიქი, აი ეს, აი გვერდზე ხო ეჯექი, აი მას ჩამარჭა. ამ ადგილზეა უკვე და კიდე ცოტა დაიძრა და დავანაცვლა და ეხა აი მას ჩამარჭა. ნეტა რა მომივიდა ეს? ბომბორზე ჩაუცვლიათ ნივაში. რითი უნდა მომკვდარიყო 17 წლის კაცია. ხო არ გადაგხდა რამე ახალი? შეიძლება გადამხდა კიდეც, მაგრამ არ მახსოვს ეხლა იმას. ძნელია, ძნელია, ქართველობა ძნელია. ძნელია, ძნელია. სიზმარში კი ჩემთან მოვლენ ლამაზმანი ქალები. სიმღერის პრემიერა. დღეს პაატა გულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ.